Developerului სამშენებლო კომპანია Panorama ჯგუფი ჩვენს ქალაქში 2 წლის წინ შემოვიდა პროექტით Panorama Kutaisi, რომლის მშენებლობაც მიმდინარე წლის ბოლოს დასრულდება. Ორდონიანი პარკინგი, ორსართულიანი სავაჭრო მოლი, გამწვანებული ტერასა, აუზი ტერასაზე, გამორჩეული პანორამული ხედი ყველა ბინიდან და ყველაზე მთავარი, მშენებლობის დასრულებამდე ბინი შეძენის შემთხვევაში მომხმარებელი სპეციალური აქციით ისარგებლებს. Kutaisi, cel care s-a sotmos da, sotmosi, David Schet, Oricli Sugan, Panorama Kutaisi, Pšeneblobe, bine bi sotmosi procentul, gake duli guaxda, dar ce bine bi zeguax, carco, uli acție bi, activul ataris, comerțul parte bi, gake dobi, zogadat Pšeneblobe, sa bine bi, treba mercuse sartul idan, da poate ca morci uli care rad zgoax aris terasa, auzit, dar asta varia. Lounge-ul tipis restaurant, romul este funcțional, reba, stait, reba, roța bine, da, sunt de vada, mă gândesc cu tai slăbi, dar am avut cu tai slăbi, dar cu bebian, imhedebit, romul este șoane bine, da, nici leba. Panorama Jgupisk i deverti ahali proiecti daitsko. Panorama Gardensi Čavčavadzese, რომელიც განსხვავებული კონცეფციის ბინა, დაცული საცხოვრებელი გარემო, საკუთარი პარკი, პირველ სართულზე საცურაო აუზი და გამაჯანსაღებელი ცენტრი, პენთჰაუსი გამწვანებული ტერასით. Გაყიდვები დაიწყო Čavčavadzes ქუჩაზეც, ვანომერში და გამორჩეული იქნება როგორც Panorama Kutaisi-ა გამორჩეული, ისე იქნება Panorama Gardens Čavčavadzese გამორჩეული საცხოვრებლად და იქნება ძალიან მიმზიდველი და ყველაზე კარგი ინვესტიცია ოჯახისთვის, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ იქ იქნება სრულიად ოჯახური გარემო და სხვა კონცეფცია, რაც Gardens-ის ტიპს შეესაბამება. Პირველად მყიდველზე გვაქვს როგორც Panorama Kutaisi-ში ქონდა პირველად მყიდველზე შეთავაზება, განსაკუთრებული შეთავაზება და ფასით ისარგებლეს პირველი 10 მობი ნატრე პანორამა გარდენს ჯავჯავაძეს. Panorama ჯგუფის თავი ინტერესის სფერო წარმოადგენს ქუთაისის განვითარება. ჩართული ვარ სხვადასხვა სოციალურ აქტივობებში და საზაფხულოდ ქუთაისელებს და არაბათა ქუთაისელებს და საქართველოს თავასოთ ფოტოკონკურს, რომლის მთავარი თემა არის პანორამული ქუთაისი. Შეგიძლიათ გამოაგზავნოთ ფოტოები ჩვენს მეილზე. Მონაწილეობა შეუძლია ყველა სულწროვანს. გამარჯვებულებს გადაეცემათ ორკაციანი საგზურები ევროპასა და საქართველოში გამორჩეულ კურორტებზე. Ფოტოკონკურსთან დაკავშირებულ დეტალებსა და პირობებს დაწვრილებით გაეცნობით Panorama ჯგუფის Facebook გვერდსა და საიტზე.